ერთხელ შეგახსენებთ საქართველოს რამდენიმე წუთში საქართველოს პრეზიდენტი ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეას სიტყვით მიმართავს. ჩვენ მიხეილ სააკაშვილის გამოსვლას ველოდებით, რომელსაც პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. Monsieur le Président de la Géorgie. Bien, je vais demander à personnes qui viennent d'entrer de rapidement prendre place, s'il vous plaît. Monsieur le Président, permettez-moi de vous souhaiter à nouveau la bienvenue dans cet hémicycle que vous connaissez bien, puisque vous y avez siégé, et vous avez fait partie, je le rappelle, de la première délégation georgienne qui a été amenée à siéger dans cet hémicycle. Je dois également rappeler que c'est la 4e visite que vous effectuez à l'Assemblée en tant que chef d'État. Nous y voyons là la preuve de votre considérable engagement personnel en faveur de notre organisation, des valeurs et des principes que nous défendons. En vous adressant à l'Assemblée parlementaire du Conseil de l'Europe, c'était au mois de janvier 2008, vous avez souligné la vive détermination du peuple de la Géorgie à construire un État stable, fondé sur des institutions démocratiques fortes et non pas sur le pouvoir des personnalités. Les dernières élections législatives, très compétitives et globalement bien organisées, sont une excellente preuve de cette détermination, même si nous sommes tous d'accord qu'il reste encore beaucoup de travail à faire pour mettre pleinement en œuvre nos standards en matière d'élections démocratiques. Et vous savez que l'Assemblée parlementaire y attache beaucoup d'importance, le comité des ministres également, et que nous avons l'habitude d'envoyer régulièrement des délégations avec l'OSCE, le dire également, afin de veiller au bon déroulement de ces élections. Le changement de la majorité du Parlement et la cohabitation politique qui s'est installée dans votre pays depuis est un véritable test de maturité des institutions démocratiques de votre pays. Je dois dire d'ailleurs que nous avons beaucoup apprécié que dès la proclamation des résultats, vous n'avez pas cherché à contourner la difficulté et vous avez immédiatement donc reconnu la victoire de ceux qui étaient vos opposants. Il appartient maintenant à la classe politique georgienne, représentant la majorité et l'opposition, de faire en sorte que cette cohabitation fonctionne. Alors, je sais que ce n'est pas quelque chose de facile, et j'en parle en connaissance de cause, car vous le savez très bien, nous avons connu cette situation en France. Et vous voyez, nous sommes toujours là, nous en sommes sortis, et je pense que notre démocratie n'en est sortie que renforcée. Mais il y a une règle fondamentale qui est à respecter. La démocratie n'est pas la dictature de la majorité, bien au contraire. C'est un système de partage du pouvoir où chacun doit disposer de mécanismes effectifs qui lui permettent d'exprimer ses positions et de participer au processus de la prise de décision. Monsieur le Président, comme toujours, notre Assemblée est à la disposition du peuple et des autorités georgiennes pour leur apporter le soutien politique et l'expertise. C'est donc avec beaucoup d'intérêt que nous allons vous écouter aujourd'hui afin d'identifier conjointement de nouvelles opportunités de coopération et des initiatives concrètes. Vous le savez, Monsieur le Président, la tradition dans un Parlement, c'est que les parlementaires aient aussi la parole. Ils vont donc vous poser des questions. Ils se sont inscrits nombreux et vous serez amenés, bien évidemment, à leur répondre. Voilà, Monsieur le Président, c'est avec beaucoup de plaisir que je vous donne la parole. Monsieur le Président de l'Assemblée, Monsieur le Président du Comité des ministres, Monsieur le Secrétaire général, Divano, kalbatonebo და ბატონებო, უკვე აღინიშნა, რომ უკვე მეოთხედ მომენიჭა ეს უდიდესი პატივი, რომ წარვსდგე საპარლამენტო ასამბლეის წინაშე და ეს ხდება არა მხოლოდ იმიტომ, რომ მე დიდი ხნის განმავლობაში ვიყავი ქვეყნის პრეზიდენტი, არამედ ეს უბრალოდ ჩემი სამუშაო აღწერილობა იყო, ჩემთვის ასევე უდიდესი პატივი და პრივილეგია არის, რომ თქვენ მოგმართოთ საქართველოს დემოკრატიისათვის ასეთ მნიშვნელოვან დროს. პირველ რიგში ნება მომეცით გამოვხატო ჩემი უდიდესი პატივისცემა ასამბლეის პრეზიდენტის ჟან-კლოდ მინიონის მიმართ იმისათვის, რომ ის ყოველთვის მხარს უჭერს ჩემი ხალხის დემოკრატიულ სწრაფვას.
პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ 3 თვის წინ მოხდა ხელისუფლების გადაცემა არჩევნების გზით, ეს იყო პირველად საქართველოს ისტორიაში, როგორც ნებისმიერ დემოკრატიაში უმრავლესობა შეიძლება შეიცვალოს მხოლოდ ამომრჩეველთა ხმების მიხედვით, მაგრამ ჩვენი ერის მისწრაფება ევროპისა და ევროპული ინტეგრაციის მიმართ სწორედ ნებისმიერი პოლიტიკური დანაწევრების მიღმა გადის. ეს არის ჩემი მთავარი გზავნილი, რომელიც მე დღეს მინდა რესემბლის წინაშე გავაჟღერო. ევროსაბჭო აერთიანებს ყველა ერს კონტინენტზე და ის ღირებულებები და პრინციპები, რომლებიც გაზიარებული არის ევროპელების მიერ, ეს არის სწორედ ის ღირებულებები, რომლებიც ჩამოყალიბდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, ეს არის ადამიანის უფლებების, პოლიტიკური ანგარიშვალდებულებებისა და კანონის უზენაესობის პრინციპები, რომლებიც ქართველმა ხალხმა მიიღეს და რომლებიც მთელს ჩემ პოლიტიკურ მოღვაწეობას თანსდებდა. პატივცემულოდ წერობა, მე ძალიან კარგად მახსოვს პირველად როგორ გავეცანი საბჭოს, მე მაშინ ძალიან ახალგაზრდა ვიყავი და მოვდიოდი იმ ქვეყნიდან, რასაც საბჭოთა კავშირი ერქვა, ძალიან მალე ბერლინის კედლის დანგრევის შემდეგ. პირველი ნაბიჯები ჩემი ამ თავისუფალ სამყაროში და შესაბამისად რეალურ პოლიტიკაში და მხოლოდ თავისუფლების პირობებში შეიძლება რეალური პოლიტიკა არსებობდეს, სწორედ აი აქ იქნა გადადგმული. ჩემი პირველი ნაბიჯები პოლიტიკაში და შემიძლია ვთქვა ცხოვრებაშიც. მე მახსოვს როგორ ვანაწილებდი ჩემ დროს უძილო ღამეებს შორის ადამიანის უფლებათა ევროსასამართლოს ბიბლიოთეკაში, როდესაც სწავლობდი გამოცდებისათვის ადამიანის უფლებების ინსტიტუტში და დღის განმავლობაში როგორ დავყვებოდი უკან მშვენიერ ჰოლანდიელ სტუდენტს, რომელიც მომავალში ჩემი მეუღლე გახდა და რომელიც ახლა აქ ესწრება ამ გამოსვლას. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო დრო იყო ჩემთვის. მოგვიანებით მე აქ დავბრუნდი უკვე ყველაფერი შეიცვალა ჩემი მეუღლის გარდა, ასე რომ მოგვიანებით მე აქ დავბრუნდი როგორც პარლამენტის წევრი, უკვე დამოუკიდებელი საქართველოსი, როგორც ახალგაზრდა რეფორმისტთა ჯგუფის წევრი. წლების შემდეგ მე კვლავ ვიყავი მოწვეული აქ, რომ მესაუბრა როგორც ეგრეთ წოდებული ფერადი რევოლუციების ერთ-ერთ ლიდერს, რომელიც აგრძელებდა ემანსიპაციისა და გაერთიანების ინიციატივას, რომელიც ხავერდოვანმა რევოლუციამ წამოიწყო 99 წელს. და ჩემი იმედები და ჩემი ენთუზიაზმი, რომელიც მაშინ მქონდა, დღეს მე როგორც კოჰაბიტაციის პრეზიდენტს პრინციპში არ შემცვლია. იმ 8 წლის განმავლობაში, რაც მე ხელისუფლებაში ვიყავი, შეიძლება საოცარიც იყოს, მაგრამ ეს ენთუზიაზმი და იმედები მხოლოდ გაიზარდა. ქალბატონებო და ბატონებო, 90-იანი წლების დასაწყისში, როცა საქართველო წარუმატებელი ქვეყანა იყო, დაყოფილი იყო და დანაწევრებული იყო, ჩემი პოლიტიკაში ჩართვა განსაზღვრა იმ იდეამ, რომ ჩვენ ოდესმე შეუერთდებოდით ევროპული დემოკრატიის ოჯახს, სადაც ცვლილება ხელისუფლებისა ხდება ხმებით და არა ტყვიებით. და რა თქმა უნდა, მე იმედგაცრუებული დავრჩი ამ არჩევნების შედეგებით, მაგრამ მე ამაყივარ, რომ სწორედ ამ გზით მოხდა ხელისუფლების შეცვლა ქვეყანაში. მე ამაყივარ ჩემი პარტიით. იმ პარტიით, რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის, რომ აეშენებინა ისეთი სახელისუფლებო სისტემა, სადაც ხელისუფლება და უმრავლესობა იცვლება არა გადატრიალების, არამედ არჩევნების შესაბამისად. 8 წლის განმავლობაში მე ხელმძღვანელობდი იმ გუნდს, რომელიც რადიკალურ ტრანსფორმაციას ატარებდა მთლიანად ერში, ცვლიდა და აკვირდებდა იმ დემოკრატიულ ღირებულებებს, ათავისუფლებდა საზოგადოებას იმ მემკვიდრეობისაგან, რომლებიც მოდიოდა საბჭოთა წარსულისგან და ამკვიდრებდა იმ გაგებას, რომ ხელისუფლება უნდა ემსახურებოდეს ხალხს და არა პირიქით. ძალიან ბევრი დამკვირვებელი ამ ცვლილებას მენტალურ რევოლუციას უწოდებდა. ფატალიზმი, პასიურობა, ცინიზმი, ეს არის ის მემკვიდრეობა, რაც ჩვენ გვერგო საბჭოთა კავშირიდან. და ეს ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი ევროპული ერი იზიარებს იმ ალტერნატიულ ხედვას, რომელიც უკვე იქცა კანონად და რომელიც არც ერთ ხელისუფლებას, არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ
არ შეუძლია რომ შეცვალოს ან შეაჩეროს. ის რაც მოხდა საქართველოში ბოლო 8 წლის განმავლობაში და მათ შორის 1 ოქტომბერსაც არის სწორედ ჩვენი დემოკრატიული გამოცდილების ძალიან დიდი ნაწილი. და მე ვთვლი რომ მან არა მხოლოდ ჩვენიერი, არამედ იმედი მაქვს მთელი ჩვენი რეგიონით შეცვალა. საქართველომ აჩვენა ბოლო წლების განმავლობაში რომ კორუფცია და ავტორიტარიანიზმი ეს ბედისწერა არ იყო, რომ იყო არჩევანი არა ქაოსსა და ტირანიას შორის, არამედ დემოკრატიასა და სხვა ტიპის ხელისუფლებას შორის, სხვა ტიპის მმართველობას შორის. საქართველომ დაამტკიცა რომ მას აქვს ერთი რადიკალური ალტერნატივა და ეს არის ევროპული არჩევანი. ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ ძალიან ამაყები გვაქვთ იმით რომ ავირჩიეთ სწორედ ევროატლანტური ინტეგრაციისა და ტრანსფორმირების ეს გზა. საქართველოს ხშირად ემუქრებოდნენ დაადეს ემბარგო, დაიბომბა, შემოიჭრენ ჩვენს ქვეყანაში და მისი ოკუპირებაც მოახდინეს. ორი რეგიონი მთლიანად ეთნიკური წმენდის მსხვერპლი აღმოჩნდა და მის მაცხოვრებლებს დღემდე არ შეუძლიათ დაბრუნება თავიანთ სოფლებში. სწორედ აი ამ ვითარებაში ჩამოვაყალიბეთ ჩვენ დემოკრატია, ავაშენეთ დემოკრატია და სწორედ ამ ვითარებაში განხორციელდა ჩვენი მენტალური რევოლუცია. ამიტომ მე მინდა მადლობა უთხრა ქართულ ხალხს, რომლებმაც გაიიღეს უდიდესი მსხვერპლი იმისათვის, რომ დემოკრატია ყვავებულიყო. მე მინდა მადლობა უთხრა ქართულ ხალხს იმ სიმამაცისათვის, რომელიც მათ გამოიჩინეს, მომავლის იმედისათვის და მათი რწმენისათვის, რომ საქართველოში დემოკრატია აუცილებლად გადარჩება და წარმატებული იქნება. ჩვენ აი ამ სტერეოტიპების დანგრევას, ამ ძველი კლიშეების დანგრევას ძალიან დიდი დრო და ძალიან დიდი მსხვერპლი შევწირეთ. და მე მინდა ვთქვა, რომ რეზოლუციები, რომლებიც ასამბლეამ მიიღო ჩვენ მხარდასაჭერად, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ერისათვის. მინდა მადლობა უთხრა პატივცემულ წევრებს, ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც იყვნენ ასამბლეის წევრები და დღეს არ არიან წევრები, როგორც არის მაგალითად მათიას სიორში, რომლებიც გვეხმარებოდნენ სწორედ აი ამ მძიმე პერიოდში, განსაკუთრებით იმ რეზოლუციებისათვის, როგორც არის 1633, 1647 და 1683, რომლებიც მოითხოვდნენ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარების გაუქმებას, პოლიტიკური და სამშვიდობო ძალების გაძლიერებას, ეთნიკური წმენდის შეწყვეტას და ევროკავშირის მონიტორინგის მისიის შეშვებას ამ ოკუპირებულ ტერიტორიაში. მაგრამ სამწუხაროდ ესე არ მოხდა. დღესაც ძალიან ბევრი ქართული სოფელი არის დამწვარი და გამქრალი არის რუკიდან და რუსული დიპლომატია დღემდე აიძულებს მისი გავლენის ქვეშ მყოფ სამყაროს, რომ აღიარონ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. თუმცა ეს რეზოლუციები ნამდვილად არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ გავლენა მოვახდინოთ, იმისათვის, რომ დავანახოთ მსოფლიოს, რომ პრინციპები და ღირებულებები მნიშვნელოვანია, დავანახოთ ამ წმენდის მსხვერპლს, რომ ისინი მარტოები არ არიან და რომ ეს ევროპული ინსტიტუტები მათ გვერდით დგანან და ევროპაც მათ გვერდით დგას. მე ვიცი, რომ ჰუმანიტარული მდგომარეობის შესახებ მიგრაციის დევნილთა და იძულებით გადაადგილებულ პირთა კომიტეტი ხარში გვიდგას ჩვენ და მე მადლობა მინდა გითხრათ წინ ამ რეზოლუციის მხარდაჭერისათვის, რაც დაგვეხმარება ჩვენ, რომ გადავლახოთ ეს ტრაგიკული შედეგები, რომლებიც მოყვა ჩვენს ქვეყანაში შემოჭრასა და ეთნიკურ წმენდას. ამიტომ მე მინდა მადლობა გამოვხატო მთელი ქართველი ერის მადლობა გამოვხატო თქვენს წინაშე და იმედი ვიქონიო, რომ თქვენი ყურადღება და თქვენი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ არ შემცირდება. საქართველოს ეს მხარდაჭერა ძალიან ჭირდება და სწორედ ამიტომ მე მინდა გამოვხატო ჩემი მადლობა და ჩემი მხარდაჭერა იმ რეფორმების მიმართ, რომელიც თქვენმა გენერალურმა მდივანმა და პრეზიდენტმა მინიონმა გამოაცხადეს. სულს მადლობა გადაგიხადოთ ბატონო ჟან-კლოდ თქვენი წარმატებული ინიციატივისათვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და დროული იყო ამ რეფორმის წამოწყება. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ინიციატივა ასამბლეის როლს კიდევ უფრო გაზრდის. ევროპის დამფუძნებელი მამების პრინციპები და ოცნებები ამ დარბაზში ცოცხლობს. საქართველოში როგორც სხვაგან და კიდევ შესაძლოა უფრო მეტადაც ვიდრე სხვაგან, ჩვენ ვიცით თქვენი მისიის მნიშვნელობა. ყველა ჩვენგანი გისურვებთ თქვენ წარმატებას და ენთუზიაზმით მივიღებთ იმ პროცესებს, რომლებიც ევროსაბჭოს ასამბლეაში
განხორციელდება. პატივცემულო დელეგატებო, ბოლო 8 წლის განმავლობაში თქვენთან გვახდით ჩვენ დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობის მთელ პროცესში. და როგორც ბოლო რეზოლუციაში 1801-ში იქნა წარმოდგენილი, თქვენ გვაძლევდით ასევე რჩევებს, როგორ უნდა გაგვეუმჯობესებინა ჩვენი დემოკრატიული პრაქტიკა და კანონმდებლობა. ჩვენი თანამშრომლობა მთელი ამ წლების განმავლობაში, როგორც ევროსაბჭოსთან, ასევე ასამბლეასთან და ვენეციის კომისიასთან, მე ვფიქრობ, გამორჩეული იყო. ვერავინ ვერ შეამცირებს იმ როლს, რაც ასეთი ტიპის ორგანიზაციებს, როგორიც არის ვენეციის კომისია, აქვთ ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში. განსაკუთრებით, როცა ეს ეხება სასამართლო რეფორმას და კანონმდებლობას. და ამიტომ მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ თქვენ, რომლებიც თვალს ადევნებდით ჩვენ საპარლამენტო არჩევნებს და განსაკუთრებით ამ მისიის თავმჯდომარეს ბატონ ლუკა ვოლანტეს. ჩვენ შევძელით დაგვემტკიცებინა, რომ საქართველოს სწორედ იმ სტანდარტებს ემსახურება და ამტკიცებს, რომლებიც ხელს უწყობს საქართველოში იგივე მიმართულებით პროგრესს. სამწუხაროდ, როგორც მრავალმა თქვენგანმა იცით და როგორც ეს მოხდა ძალიან ბევრ დემოკრატიულ ქვეყანაში, საქართველოს პოლიტიკური ძალები ძველი მენტალობით არიან მაინც შებოჭილნი. ადგილობრივი მმართველობა, ოპოზიციური წევრები დღევანდელი პარლამენტისა ხშირად იძულებულნი ხდებიან მმართველი პარტიის მიერ ან არჩეული ადგილობრივი თვითმმართველობის წევრები ისევ იძულებულნი ხდებიან მმართველი პარტიის მიერ, კონსტიტუციური უმრავლესობის მიერ, ისინი ხდებიან ხშირად შანტაჟის წევრნი, როდესაც ხდება დაბრალება ან გამოძიება თქვენ კრიმინალური საქმიანობისა პარლამენტის წევრებისა და მათი ოჯახების მიმართ, მშვიდობიანი და კონსტიტუციური ცვლილება ხელისუფლების აჩვენებს, რომ ინსტიტუტები არც ერთ პარტიას არ ეკუთვნის, სახელმწიფო ინსტიტუტები და კოჰაბიტაციას სხვადასხვა ტიპის არჩეულ უწყებებს შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ სრულად შეგვიძლია გავატაროთ სასამართლოსა და მედიას დამოუკიდებლობაც და თავისუფლება. მაგრამ ახალი ხელისუფლება ძალიან ხშირად პოლიტიკურ ელფერს აძლევს ნებისმიერ აქტივობას უმცირესობისას, ახალი ოპოზიციისას და განსაკუთრებით ჩვენ ძალიან ხშირად ვართ მოწმეები იმ ყოველდღიური თავდასხმისა მოსამართლეების დამოუკიდებელი მედიის, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის მაგალითზე ძალიან კარგად გამოჩნდა. საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი შეიქმნა იმისათვის, რომ ჩამოეყალიბებინა ახალი სტანდარტები ობიექტურობისა საქართველოში. ეს იყო პირველი საზოგადოებრივი არხი, რომელიც იყო სრულიად დაბალანსებული ტელევიზია ბოლო საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. იმის მაგალითად, რომ განემტკიცებინათ ასეთი სახე საზოგადოებრივი მაუწყებლისა, ახალი პრემიერ-მინისტრი აიძულებს საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელს, რომ გადადგეს თანამდებობიდან და აერთიანებს მას მეცხრე არხთან, რომელიც მისი ოჯახის მფლობელობაში არსებობს. წლების განმავლობაში უდიდესი კერძო არხის რუსთავი 2-ის დირექტორი იყო დაკავებული და დღეს მას სასამართლოს წინაშე უწევს წარდგენა იმისათვის, რომ არ მოხდეს მისი დაპატიმრება მრავალი წლის განმავლობაში იმ საქმიანობისათვის, რაც მან გაწია კერძო ტელევიზიის საქმებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა რეფორმა წარმატებით არ გაგვიხორციელებინა და ძალიან ბევრი რამ არის კიდე გასაკეთებელი, მაგრამ ახალმა მთავრობამ არ უნდა ეცადოს, რომ გადაშალოს ის, რაც აქამდე იყო გაკეთებული, არამედ ეცადოს, რომ უფრო წინ წავიდეს ამ პროგრესში და უფრო მეტ წარმატებას მიაღწიოს. მე ვეთანხმები, რომ ჩვენი კომუნიკაცია საზოგადოებასთან ხშირად არ იყო საკმარისი, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ პრინციპები და ღირებულებები, რომლებსაც ჩვენ ვატარებდით ამ პოლიტიკური რისკების გამართლებად შეიძლება გამოვიყენოთ. სწორედ ეს არის ის რის გამოც აუცილებლად უნდა შეწყდეს
convicted for physical assaults against minorities. Is it possible as well as our შესაძლებელია თუ არა როგორც ჩვენი გადაწყვეტილება იყო რომ მოგუშალა ნებისმიერი კომუნისტური მემკვიდრეობა რომელიც ასახავდა კომუნისტურ პერიოდს, მაგრამ არის თუ არა გამართლებული დღეს სტალინის ძეგლების დაბრუნება, როგორც ეს ხდება ზოგიერთ რეგიონში საქართველოში და რაც ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტით, სახელმწიფო თანხებით. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თბილისში ახალმა ხელისუფლებამ განაცხადა, რომ მას უნდა ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზის გაგრძელება. ეს პოზიტიური სიგნალია და მე ხშირად ღიად მხარი დაუჭირე ამ ახალ და შევთავაზე შესაბამის მინისტრებს ჩემი დახმარება. რა თქმა უნდა, კარგია ამის განცხადება, მაგრამ მხოლოდ განცხადება არ არის საკმარისი. საჭირო არის მოქმედებებიც აი ამ მიმართულებით. ეს არის ის ოჯახი ევროატლანტიკური, რომლის წევრად გახდომაც საქართველოს სჭირდება და ამისათვის კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა არის საჭირო. ამიტომაც ძალიან დიდი გაოცება გამოიწვია პრემიერ-მინისტრის განცხადებამ, რომელიც მან გააკეთა ერევანში თავის ვიზიტის დროს, როდესაც ხაზი გაუსვა, რომ ქვეყანას შეიძლება კონდეს კარგი ურთიერთობები ნატოსა და რუსეთთან ერთდროულად და ცოტა უცნაური ტოლობა დასვა აი ამ ორ ძალას შორის და მაგალითად ჩვენი სომეხი მეგობრები მოიყვანა. მე როგორც პრეზიდენტს რა თქმა უნდა ძალიან მადარდებს რომ კარგი ურთიერთობები იყოს შენარჩუნებული არა მხოლოდ საქართველოსა და სომხებს შორის, სომხეთს შორის, არამედ ყველა რეგიონში არსებულ ქვეყანას შორის და მე ძალიან ვამაყობ რომ ეს ურთიერთობები ჩვენს მეზობლებს შორის ძალიან კარგია და კეთილმეზობლურია, ისინი ჩვენი პარტნიორები არიან, ჩვენი მეზობლები არიან, მაგრამ საქართველოს ახალმა ხელისუფლებამ სრულად შეცვალა ეს რიტორიკა. საქართველომ აირჩია ნატოს წევრობა. სომხეთმა ეს გზა არ აირჩია. ეს არის ნებისმიერი ერის სუვერენული უფლება, რომ აირჩიოს ის გზა, რომელიც მისთვის უფრო მისაღებია. მაგრამ ურთიერთობები და ინტეგრაცია სხვადასხვა ცნებებია. ის რაც რამდენიმე დღის წინ პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, სამწუხაროდ ცვლის ყველაფერს, რაც ჩვენ აქამდე გვითქვამს. ის de facto ნიშნავს, რომ ამ დეკლარაციის შემდეგ საქართველოს ნატოში წევრობა შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. ჩვენი მისწრაფება ნატოს მიმართ არის ცალსახა. მე ვიყავი, ვინც მხარს უჭერდი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთისათვის გარკვეული უფლებების მიცემას. ჩვენ ძალიან ბევრი ტურისტის შემოსვლას ხელი შეუწყეთ რუსეთიდან. არც ერთი ხელისუფლების დროს ასეთი ინტენსიური კულტურული ურთიერთობები რუსეთთან არ ყოფილა და მე ამითი ძალიან ვამაყობ. მაგრამ როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ გავაძლიეროთ ეკონომიკური და კულტურული ურთიერთობა რუსეთთან, ეს ერთია, მაგრამ მეორეა, როდესაც ჩვენ ვინარჩუნებთ ჩვენს მნიშვნელოვან და ძირითად მიმართულებას და მისწრაფებებს. და მე ვფიქრობ, რომ ქართულ ხალხს ხმა არ მიუცია სწორედ აი ამ ძირითადი გზის შეცვლისათვის. ჩვენ მსხვერპლად არ უნდა შევწიროთ ჩვენს კარგ ურთიერთობას მეზობლებთან ის მისწრაფება, რომელიც მნიშვნელოვანი არის ჩვენი ერისათვის. სამწუხაროდ ასეთი განცხადება მოდის რამდენიმე საგარეო პოლიტიკური ნაბიჯიდან, რომელიც განაცხადებს, რომ ის პროექტი, რომელიც ხორციელდება ბაქო-ისტანბულის რკინიგზასთან დაკავშირებით, არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენადაც ვთქვათ, იგივე რკინიგზის გაყვანა აფხაზეთის გავლით, რაც ნიშნავს, რომ შეიცვლება სტრატეგიული ორიენტაცია და ძირითადად მოხდება ჩვენი გამიჯვნა ძირითადი, ჩვენი იზოლირება ძირითადი ევროპული გზებისათვის. როდესაც ციხეში სვავენ ისეთ ადამიანებს, რომლებმაც ჩვენი კონტრდაზორის სისტემა შექმნეს, ეს მე მგონია, რომ შეცდომა არის. ჩვენ წარმატებით
ავიცილეთ თავიდან ის მნიშვნელოვანი თავდასხმები, რომლებიც ხდებოდა ჩვენს დასავლეთ ტერიტორიებზე, ჩვენ შევინარჩუნეთ სუვერენული დემოკრატია და ჩვენ შევინარჩუნეთ ჩვენი ენთუზიაზმი იმისათვის, რომ ისევ ვიყოთ ევროკავშირის წევრები, გავხდეთ ევროკავშირის წევრები იმ ძალიან რთული ვითარების ფონზე, რომელიც ხდებოდა საქართველოში და ქართველი ხალხი არასოდეს არ დათმობს ამ მიზანს. დღეს დადგა დრო, რომ ჩვენ უფრო, როდესაც ჩვენ ყველაზე ახლოს ვართ ჩვენ მიზანთან და ასეთ დროს ნებისმიერი დაფიქრების თუ ეჭვის გამოხატვა ძალიან საფრთხილო შეიძლება იყოს. მე იმედი მაქვს, რომ საქართველოში კოჰაბიტაცია ძალიან წარმატებით წარიმართება და პრემიერ-მინისტრთან ერთად ჩვენ ვიპოვით იმ გზას, საიდანაც ჩვენ შეგვიძლია საქართველოს ხალხი, ქართველი ხალხი კვლავ წავიყვანოთ სწორი გზით და იმედი მაქვს, რომ მშვიდობიანი კოჰაბიტაციისათვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ და ჩვენს ეროვნულ ინტერესებს დავაყენებთ უფრო მაღლა, ვიდრე ნებისმიერ პოლიტიკურ ინტერესებს, რაც იქნება გატარებული როგორც ჩვენს საგარეო პოლიტიკაში, რომელიც იქნება გატარებული ჩვენს ერთობლივ ინიციატივებში ევროკავშირსა და ნატოს წინაშე, თუ ჩვენი ინსტიტუტების პარალიზება ხდება, ამითი ვერავინ ვერ მიიღებს სარგებელს. თუ ჩვენი ეკონომიკა დაეცემა, ამითი არავის ინტერესი არ იქნება დაკმაყოფილებული. და მე ვშიშობ, რომ ახალმა უმრავლესობამ შეიძლება გარკვეული ზიანი მიაყენოს ქვეყანას ამ გზის არჩევით. ნება მომეცით ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ კვლავ ხარს უჭერთ იმ პრინციპებსა და ღირებულებებს, რომლებიც ევროკავშირისა და ევროპული ოჯახის მთავარ ღირებულებებს წარმოადგენს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი პოლიტიკური ინტერესები გაცილებით უფრო ღრმა არის, ვიდრე ჩვენი პირადი მისწრაფებები, ჩვენი პირადი ამბიციები, იმიტომ რომ აქ სასწორზე დევს ჩვენი მომავალი დემოკრატია და მთელი რეგიონის მომავალი, დემოკრატიული მომავალი. ეს ნამდვილად ღირს ბრძოლად. დიდი მადლობა. Merci beaucoup, Monsieur le Président. Pour le groupe PPE, Monsieur Volonté, vous avez la parole. Grazie Presidente. Thank you, Mr. President. დიდი მადლობა, ბატონო პრეზიდენტო. Subito dopo le elezioni politiche, le sue dichiarazioni sono state molto positive e hanno introdotto il Paese in una fase di coabitazione. Lei ha parlato adesso di un piano di coabitazione, noi abbiamo preso atto di alcune decisioni sconcertanti da parte del Governo nelle ultime settimane, negli ultimi mesi. Può tornare sull'argomento e dirci come vede lei questa coabitazione e come il Consiglio d'Europa può aiutare in questo senso la democrazia georgiana? Grazie. Monsieur le Président. Yes, well, I think what we did is, first of all, no constitution didn't oblige the president to give over. Constituția avaldebuleps president. Form government for a short period of time, for several months. Of course, I didn't do that. მე რა თქმა უნდა შემეძლო რომ ხელი შემიშალა მთავრობის ჩამოყალიბებისათვის პირველი რამდენიმე თვის განმავლობაში, მაგრამ მე ეს არ გამიკეთებია. თავდაცვის, იუსტიციისა და შინაგან საქმეთა სამინისტრო პოსტები ასევე შემეძლო შემენარჩუნებინა, მაგრამ ჩვენ ამის საშუალება მივეცით ახალ მთავრობას, რათა მათ მთლიანად აეღოთ პასუხისმგებლობა ქვეყნის მომავალ განვითარებაზე. მე ვთვლი, რომ ეს ძალიან სწორი ნაბიჯი იყო, იმიტომ რომ ახალი ხელისუფლება მთლიანად გრძნობს პასუხისმგებლობას, პრეზიდენტს მხოლოდ შედარებით შესუსტებული როლი აქვს ამ შემთხვევაში და ასეთი ნეიტრალური არბიტრის როლი სწორედ კონსტიტუციის საბრძოლში დგას. კონსტიტუციური უმრავლესობა იმ სახით, როგორც მათ მიაღწიეს რაღაც გავლენას, მე მგონი არ შეიძლება დადებითად შეფასდეს, იმიტომ რომ ეს არის შანტაჟი, ეს არის თავდასხმები სასამართლო სისტემაზე, მაგრამ ჩვენ ძალიან ძლიერი ინტერესი გვაქვს იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ამ თანამშრომლობის ახალი მოდელი, როგორც არის კოაბიტაცია და
უმრავლესობა ცდილობს, რომ გადავიდეს ქართული ხალხი უფრო ახალ ტიპს მმართველობის ახალ ტიპზე, როდესაც თქვათ ადგილობრივი თვითმმართველობა სხვადასხვა პარტიებისგან იქნება შემდგარი პრეზიდენტი, ერთი პოლიტიკური ძალის გამომხატველი იქნება და პრემიერ-მინისტრი მეორე პოლიტიკური ძალის, ეს ძალიან ნორმალური პროცესია. ასეთ პირობებში სასამართლო ხელისუფლებას ძალიან მნიშვნელოვანი როლი ექნება და მე ვფიქრობ, რომ კოაბიტაცია ეს არის ერთადერთი მოდელი, რომელიც საშუალებას მიცემს მმართველობის ამ ფორმას, რომ ჩამოყალიბდეს და განვითარდეს და სწორედ იმ რამდენიმე თვის შემდეგ, როდესაც ქვეყანას ახალი პრეზიდენტი ეყოლება, უკვე გამოვლინდება რა ტიპის მმართველობაზე გვაქვს საუბარი. ყოველ შემთხვევაში ჩემი იმედი ასეთია. Mr. President, given the recent processes going on, თუ გავითვალისწინებთ იმ პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა რაიმე იმედი, რომ მოხდეს გაერთიანება ან შინაგანი შეთანხმება ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის იმისათვის, რომ გაერთიანდეს მათი ინტერესები რუსეთთან მიმართებაში? და თუ გავითვალისწინებთ იმ სიტყვებს, რომელიც ქალბატონმა რაისმა წარმოთქვა 2008 წელს, რომ მშვიდობა ყოველთვის უკეთესია ვიდრე ომი. რა თქმა უნდა, ამას ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, ეს არ არის ჩვენთვის სიახლე, განსაკუთრებით ისეთ პატარა ქვეყანაში, როგორიც ჩვენ ვართ და ისეთი გეოპოლიტიკური მდგომარეობით, როგორიც ჩვენ გვაქვთ, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და არ ამგონია, რომ მე წარმოვადგენ იმ ერს, რომელიც ან ომს უჭერს ხარს ან ცდილობს, რომ თვითგანადგურებით დაასრულოს არსებობა, მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ რეკონსილიაციაზე, გაერთიანებაზე ამ პარტიების. ჩვენ უფრო შევქმნათ ისეთი გარემო, სადაც სხვადასხვა ხმები იქნება გათვალისწინებული, გაზიარებული და იქნება ისეთი სისტემა ურთიერთკონტროლისა და ბალანსის, სადაც ნებისმიერი შტორი ხელისუფლების ვერ მოახერხებს, რომ გადააჭარბოს თავისუფლება მოსილებას. რა თქმა უნდა, ჩემთვის ასეთი შედეგი არჩევნების არ იყო ძალიან კომფორტაბელური, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩამოვაყალიბოთ ისეთი საკანონმდებლო სივრცე საქართველოში, რომელიც სწორედ ამ ალტერნატიულ ხედვებს შეუწყობს ხელს. რაც შეეხება რუსეთს, ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ დავარეგულიროთ ჩვენი ურთიერთობები რუსეთის საზოგადოებასთან და ძალიან მჭიდრო ურთიერთობები გვაქვს რუსეთის საზოგადოებასთან, მაგრამ რუსეთმა უნდა დათმოს თავისი ამბიციები და უარი თქვას აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობაზე და მიცეს მათ საშუალება, რომ მათ თვითონ აირჩიონ, თვითონ გახდნენ წარმატებულები, თვითონ გააკეთონ არჩევანი, ხელი არ შეუშალოს მათ განვითარებაში. ასეთ შემთხვევაში რუსეთი მხოლოდ მოიგებს ამ ყველაფრისგან. ეს არა მხოლოდ ჩვენს ინტერესებშია და ამ მცირეერების ინტერესებში, არამედ თავად რუსეთის ინტერესებშიც არის. მაგრამ რუსეთმა აირჩია გზა, რომლითაც ის ჩვენ გვომბავდა, თუმცა ამ დროსაც ჩვენ არასოდეს გამოსულ ვართ რუსეთის საზოგადოების წინააღმდეგ. ჩვენ ყოველთვის გვინდოდა ჩვენი ქვეყნის დაცვა, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ გვინდოდა ისეთი ზიანის მიყენება ჩვენი ურთიერთობისთვის, რომლის აღდგენა შეუძლებელი იქნებოდა. სწორედ ამას ყოველთვის ვითვალისწინებდი მე ჩემი ყოველი გამოსვლის დროს და მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს ძალიან მძიმე სავიზო მოთხოვნები აქვს დღეს წამოყენებული საქართველოსათვის, ჩვენ არასოდეს არ აგვიკრძალავს ან შეგვიზღუდავს უკაცრავად ეკონომიკური ურთიერთობები რუსეთთან, არასოდეს დაგვიწესებია ემბარგო, არასოდეს შეგვიშლია ხელი იგივე ვთქვათ მატერიებლებთან დაკავშირებული სხვადასხვა ტრანზაქციებისათვის, არ გაგვიწყვეტია კულტურული ურთიერთობები და იმ დროსაც კი, როდესაც ჰქონდა შანსი, რომ ხელი შეგვეშალა მათთვის სავაჭრო ორგანიზაციაში მონაწილეობისათვის, ეს არ გავაკეთეთ და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ნაყოფს გამოიღებს და ჩვენი ურთიერთობა სწორი გზით წავა და ჩვენც და რუსეთიც ამისაგან მხოლოდ მოიგებს. Monsieur le Président Mikhail Saakashvili, je vous remercie pour votre discours très ample et très essentiel. Comme je suis représentante de la Moldavie, je comprends votre problème de votre pays, votre relation avec la Russie. Et maintenant, la question. Après les dernières élections, la majorité parlementaire a changé et votre parti est devenu minoritaire. Dans ce cas et dans ce chemin
nouvelle de cohabitation, est-ce que le vecteur européen et euro-atlantique est resté actuel et prioritaire pour la Géorgie? Et à quelle étape se trouve une négociation pour un accord éventuel d'association avec l'Union européenne? Je vous remercie. Oui, Madame Fussou, d'abord, je voudrais vous remercier pour cette question. Il faut, comme j'ai dit dans mon discours, toutes les déclarations de ce nouvel gouvernement sont fondées sur le principe qu'il n'y a pas des autres alternatives pour la Géorgie que l'Europe et l'OTAN. Mais il y a aussi, c'était l'introduction à cette, pendant les premières semaines. Mais après, il y a quelques jours, comme j'ai dit, on a changé le ton assez radicalement. J'espère que c'est quelque chose qui a été fait par l'accident. Ça va aussi changer encore une fois. Pourquoi? Parce qu'il n'y a personne chez nous. Nous avons fait le référendum. Presque 70% des Géorgiens ont voté pour l'OTAN. À ce moment-là, le pourcentage est beaucoup plus élevé, presque 80%. Et le pourcentage contre est vraiment trop petit, très petit, trop petit même. Donc, pour cette même raison, il n'y a pas d'autres groupes, importants qui peuvent être contre ça. Et pour la même raison, pour les raisons pragmatiques, si n'importe quel gouvernement, n'importe quel groupe politique qui a l'espoir de gouverner la Géorgie, si elle représente les intérêts du peuple ou de leurs électeurs, ne peut pas ignorer le fait que l'entièreté de la population est pour l'Europe et pour l'OTAN. C'est ça la vérité. Et c'est ça qui donne aussi à l'Assemblée, ainsi qu'au Parlement européen, à tous les groupes importants européens politiques, les instruments formidables de coopération avec la Géorgie, de l'assistance pour la démocratie géorgienne, parce que c'est dans mon main, parce que dans mon pays, cette sympathie et soutien et association totale qui est vraiment une réalité quotidienne pour tous les Géorgiens. C'est ça qui compte, pas seulement des déclarations. Les déclarations, pour moi, c'était un peu quelque chose qui vraiment m'énervait beaucoup, c'est vrai, j'ai dit ça, mais ça va être temporaire. Merci. Merci beaucoup. Pour le groupe des démocrates européens, Monsieur Pouchkov, vous avez la parole. Merci, Monsieur le Président. Mr. Saakashvili, after the last elections in Georgia, ბოლო არჩევნების შემდეგ საქართველოში ჩვენ სულ გვესმის, როგორც საქართველოდანაც, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, როგორც არის ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციები, რომ მოხდა ადამიანის უფლებების დარღვევის მასიური შემთხვევები თქვენი პრეზიდენტობის დროს, მათ შორის ეს იყო ციხეში ადამიანის უფლებების დარღვევა და წამების ფაქტები. იღებთ თუ არა ამ ბრალდებებს და როგორი იყო თქვენი პირადი პასუხისმგებლობა ამ დარღვევებთან დაკავშირებით? მე ბედნიერი ვარ, რომ ჩვენი რუსი მეზობლები ძალიან დიდ ინტერესს იჩენენ ადამიანის უფლებასა და თავისუფლებებთან დაკავშირებით. მე გონია, რომ თქვენს დიდებულ ქვეყანაში ასეთი ტიპის ქმედებები ყოველდღიურად არ ხდება და მე ვფიქრობ, რომ ყოველდღიურად რუსეთში ხდება დაცვა ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების და რა თქმა უნდა ერთჩვენიერ დღეს თქვენ შეიძლება ჩვენთვის მაგალითიც კი გახდეთ, მაგრამ თუ დაუბრუნდებით ჩემს ქვეყანას, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყოველთვის ძალიან ყურადღებით ვუსმენდით ნებისმიერ კრიტიკულ გამოსვლას, რომელსაც ვიღებდით საერთაშორისო ორგანიზაციიდან და ყოველთვის ღია ვიყავით ასეთი ტიპის კრიტიციზმის მიმართ. ვეთანხმებოდით თუ არა, ყოველთვის ვისმენდით ამას და მე ამაყება, რომ ჩვენ იმ პერიოდიდან მოვდივართ, როდესაც ქვეყანა იყო კრიმინალიზებული და დღეს საქართველოს გახდა ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ევროკავშირის მიხედვით, 5 ჯერ უფრო უსაფრთხო ვიდრე არის რუსეთი. პატარა პარალელი რო გავავლოთ, ჩვენ გავხდით კორუფციის თვალსაზრისით ყველაზე ნაკლებად კორუმპირებული ქვეყანა
ქვეყანა ევროპაში და საერთაშორისო გამჭვირვალობის მიხედვით ბოლო მონაცემებით ჩვენ 80 ადგილით ვუსწრებთ რუსეთს. ჩვენ გვაქვს საუკეთესო პირობები ბიზნესის წარმოებისათვის. საქართველოს მე-9 ადგილზეა და რუსეთი 59-ზე, როგორც მახსოვს. ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასება და მაჩვენებლები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის მცირე ქვეყანისათვის. შეიძლება თქვენაირი დიდი ქვეყნისათვის ასეთ მაჩვენებლებს დიდი მნიშვნელობა არ ჰქონდეთ. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი რუსი გვილოცავს ჩვენ, რუსეთის მოქალაქე გვილოცავს და უხარია ეს წარმატება, ბევრს ეს აღიზიანებს, მაგრამ ეს არის მხოლოდ არჩევანისა და პრიორიტეტების საქმე. ჩვენ გაგიზიარებთ ამ გამოცდილებას და დიდი მადლობა, რომ ასეთი კითხვა დამისვით. ბატონო პრეზიდენტო, პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თქვენ იყავთ პირველი, რომელმაც დაიწყეთ ესეთი ტიპის თავისუფალი კითხვა-პასუხის რეჟიმი ასამბლეში, თქვენ ესეთი სპონტანური კითხვებისა და პასუხების რეჟიმი და ჩემი კითხვა ეხება რა არის თქვენი საუკეთესო პოლიტიკური გადაწყვეტილება ბოლო 8 წლის განმავლობაში და რა არის ყველაზე წარუმატებელი ან ყველაზე ცუდი პოლიტიკური გადაწყვეტილება თქვენი პრეზიდენტობის პერიოდში. მე ვფიქრობ, პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ, მე დღეს თქვენთან სადელზე საუბრის დროს შევიტყე ამის შესახებ და არ ვიცოდი, რომ ყველაზე უფრო საამაყო სიახლე, რაც მე ამ ასამბლეაში დავნერგე ყოფილა ეს კითხვა-პასუხის რეჟიმი, რომ ბოლო ჩემი გამოსვლის შემდეგ სწორედ დაიწყო ესეთი სპონტანური კითხვებისა და პასუხების რეჟიმი. მანამდე მე ყოველთვის ვალდებული ვიყავი და ალბათ ყველა წევრი ვალდებული იყო, რომ ჩამოეწერა ეს კითხვები, რომლის დასმასაც აპირებდა. ამიტომ დიდი მადლობა, რომ ხაზი გაუსვით ჩემს ამ დამსახურებას. ყველაზე კარგი გადაწყვეტილება, რომელიც მე მივიღე, ალბათ ეს იყო გადაწყვეტილება, რომელიც არჩევნების დროს მივიღე ოქტომბერში, 1 ოქტომბერს, რომ დაუყოვნებლივ ნებისმიერი შეყოვნების გარეშე ეგზიტ პოლების შედეგების გამოცხადებისთანავე მიმეღო ეს შედეგები. ასეთი რამ არც ერთ ოპოზიციურ თუ ხელისუფლებაში მყოფ ძალას აქამდე საქართველოს ისტორიაში არ გაუკეთებია და მე ეს გავაკეთე დაუყოვნებლივ ყოველგვარი ეჭვების გარეშე და არ გამივლე კონსულტაციები არც ჩემს პოლიტიკურ მეგობრებთან, არც იმ პოლიტიკურ ძალასთან, ჩემ პოლიტიკურ მხარდაჭერებთან, რადგანაც მე ზუსტად ვიცოდი, რომ ეს იყო საქართველოს მომავლისათვის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან პესიმისტურად ვუყურებდი იმ ძალას, რომელიც ხელისუფლებაში მოდიოდა, მაგრამ მე ოპტიმისტურად ვუყურებდი საქართველოს მომავალს და ვიცოდი, რომ ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ საქართველოს მიიღოს სწორი გამოცდილება, სწორი განვითარების გზაზე დადგეს. რაც შეეხება წარუმატებლობებს, საკმაოდ გრძელი სია არის იმ გადაწყვეტილებებისა, რომლებიც მე შემიძლია ამ სიაში შევიტანო და ალბათ უფრო მეტი უნდა ვიფიქრო, სანამ კონკრეტულად ავარჩევ ერთს. ბატონო პრეზიდენტო, თქვენ საქართველოს დემოკრატიულ გზაზე დააყენეთ ეკონომიკური ლიბერალიზაციისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ ბატონი ივანიშვილი ძალიან ახლო ურთიერთობას ამყარებს რუსეთთან, შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ საქართველოს გაემიჯნება ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და უფრო დაცილდება დასავლურ სამყაროს და მე ამას ვაპარაკობ არა ვთქვათ ქართველი ხალხის არჩევანის თვალსაზრისით, არამედ როგორი იქნება ხელისუფლების პოზიცია. როგორც გითხარით, ჩვენ შევინარჩუნოთ ის დემოკრატიული ინსტიტუციები, რომლებიც ჩამოვაყალიბეთ, ჩვენ შევინარჩუნოთ დამოუკიდებელი სასამართლო, რომელიც დღეს ძალიან მნიშვნელოვანი თავდასხმების მსხვერპლი ხდება მმართველი ძალის მხრიდან, იმ მინისტრების მხრიდან, რომლებიც კონსტიტუციური სასამართლოს თავმჯდომარის კრიმინალს უწოდებს და მათ
შემოიტანეს ის კანონი საქართველოს პარლამენტში, რომელიც ჩაანაცვლებს სასამართლოებს, ეგრეთ წოდებული ნაფისახუთა საჯუხთა სასამართლოთი, ეს არის კანონპროექტი, რომელიც შემოტანილია პარლამენტში, ჯერ არ ვიცი მას მხარი დაუჭირეს თუ არა, მაგრამ ყოველდღიურად ხდება ასევე თავდასხმები ადგილობრივ თვითმმართველობაზე და ის ადამიანები, ვინც ამ თავდასხმებს ახორციელებს, მათ ექნებათ უფლება, რომ იქცნენ პოლიტიკურ ფიგურებად და მათ ექნებათ უფლება, რომ განსაჯონ სასამართლოებში პოლიტიკოსები, რომ ისინი იყვნენ ბრალდებლებიც და ადამიანს არ ექნება საშუალება, რომ აირჩიოს პროფესიულ იურისტებსა და მათ შორის. ეს არის ახლობითი სისტემა, რაც მე როგორც ვიცი არსებობდა ჩინეთში მე-20 საუკუნის შუა წლებში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის კანონპროექტი იმედი მაქვს, რომ არ გავა პარლამენტში, ეს არის აბსოლუტური უაზრობა, იმიტომ რომ ყავდეს ისეთი მოსამართლეები, რომლებსაც ყოველდღე კრიმინალებს უწოდებდნენ და მეორეს მხრივ ყავდეს აბსოლუტურად არაპროფესიონალი ადამიანები, რომლებიც განსჯიან შენს პოლიტიკოსებს, ეს სრული უაზრობაა და მე ვფიქრობ, რომ სრულ არასერიოზული მიდგომა არის. როდესაც ეუბნები შენ საპარლამენტო ოპოზიციას ყოველდღე პარლამენტში კამერების წინ გაჩუმდით, თორემ ციხეში ჩაგსვავთ, ეს სხვა ქვეყნებშიც ხდებოდა. ხდებოდა 90-იან წლებში. ხდებოდა იმ პოლიტიკური ორიენტაციის ფონზე, რომელსაც საქართველო უარი თქვა და მე ვფიქრობ, რომ საქართველოში არ არსებობს სეგმენტი ქართველი მოსახლეობისა, რომელსაც უნდა შეცვლა იმ კურსის, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ, რომელსაც უნდა რომ უარი თქვას უკეთეს ცხოვრებაზე, რომელსაც უნდა უარი თქვას ევროპაზე, დასავლეთზე, ნატოზე და ევროკავშირზე. ამისთვის ქართულ ხალხს ხმა არ მიუცია. მათ ხმა მიცეს თავრობას, მაგრამ მათ არ მიუციათ ხმა იმისთვის, რომ თავრობა მოარი თქვას ამ მიმართულებებზე, ამ გეზზე, რომელიც აქვს არჩეული. ბოლო პირველი 4 წლის განმავლობაში ჩემი პრეზიდენტობისა ეკონომიკური ზრდა ორნიშნაციფრით იყო გამოსახული, ცოტა უფრო შემცირდა ეს ეკონომიკური ზრდა, თუმცა კვლავ მიმდინარეობდა ბოლო 3 წლის განმავლობაში ჩემი პრეზიდენტობის, თუმცა რა თქმა უნდა ამაზე გავლენა არჩევნებმაც მოახდინა, მაგრამ თქვენ იცით როგორ არის პოლიტიკური ცხოვრება, ეს დაახლოებით გავს ტივ-ტივს ტალღებზე და იმის ცდილობას, რომ ტალღამ არ დაგფაროს, არ ჩაიძინოს და ყოველთვის კონდეს საშუალება, რომ ამოყვინთო. ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ასეთი გამოცდილება ჰქონია, შეუძლია გაიზიაროს ეს ჩემი ხედვა. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ეს მიმართულება არ უნდა შევცვალოთ. იმიტომ რომ ქარის მიმართულება არ უნდა შეიცვალოს იმ ქარისა, რომელსაც ჩვენი ქვეყანა მიიღავს სწორი გზით. Господин Saakashvili, ბატონო პრეზიდენტო, დიდი მადლობა ძალიან თბილი სიტყვებისათვის რუსეთის მიმართ, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ თქვენი სიტყვები ხშირად არ ემთხვევა თქვენს საქმეებს. ჩვენი ურთიერთობები სამწუხაროდ ჩიხში მოექცა და მე არ მესმის, როდესაც თქვენ დადებით სიტყვებს ამბობთ ჩვენს მიმართ, ასევე აკრიტიკებთ ბატონ ივანიშვილს, რომელიც ცდილობს, რომ ჩვენ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა ამ ჩიხიდან გამოიყვანოს. თქვენ ერთი პრობლემა გაქვთ, როდესაც თქვენ საუბრობთ საქართველოსა და რუსეთს შორის ურთიერთობებზე, თქვენ ჩვენ სხვადასხვა რუკას უყურებთ საქართველოს. ჩემი ღრმა პატივისცემის მიუხედავად, თქვენ სათვალე გჭირდებათ იმისათვის, რომ დაინახოთ საქართველოს ის რუკა, რომელიც ჩვენ მემკვიდრეობით გვერგო, რომელიც საერთაშორისო საზოგადოებამ აღიარა და რამდენიც არ უნდა ირბინოთ ტუვალუში და ნაურუში იმისათვის, რომ მათ აღიარონ თქვენს მიერ ოკუპირებული ტერიტორიები, ამ ასამბლეაში არაფერი არ შეიცვლება და არც ერთი ძალიან პრორუსული ადამიანიც კი საქართველოში, რომელიც აღზრდილი არის რუსულ წრეებში, ქართველი მოღვაწე არასოდეს არ მოგცემთ
იმას, რაც მას არ გააჩნია. ქართველი ერი არასოდეს არ მისცემს ხმას იმას, რომ დაგითმოთ ჩვენი ტერიტორიები. ეს ძალიან მარტივია. ამისათვის ნებისმიერი სხვა პრობლემა შეიძლება მოგვარდეს, მაგრამ როგორც კი რუსეთი გათავისუფლდება ამ ამბიციებისგან, ჩვენ სხვა შეკითხვები აღარ გვექნება. ჩვენ არასოდეს არ გვიცდია თქვენთვის პრობლემების შექმნა. და მიუხედავად იმისა, არსებობს ძალიან ბევრი ქვეყანა, რომელიც რუსულადაც კი არ გიპასუხებდა, იმდენად მათ გაუჩნდათ უარყოფითი დამოკიდებულება რუსული ენის მიმართ. მე პუტინს ვუთხარი, რომ შეიძლება მე ვარ ბოლო ქართველი ლიდერი, რომელიც მას რუსულად ესაუბრება და რომელსაც შეუძლია ბროდსკის, ისენინის, პუშკინის, ლერმონტოვის და სხვა კლასიკოსების თუ თანამედროვე მწერლების ციტირება. მინდა გითხრათ, რომ მე რუსულად გაცილებით უკეთ ვლაპარაკობ, ვიდრე დღევანდელი პრემიერ-მინისტრი. ასე რომ ჩემი პროგნოზი ნამდვილად გამართდა, უკვე აღარ ვსაუბრობ პოეზიის ცოდნაზე. ასე ჩვენ გავთავისუფლდეთ ილუზიებისგან და კარგად გავიგოთ, რა არის ამ პრობლემის არსი. არსი ის არის, რომ რუსეთი უნდა გათავისუფლდეს იმპერიული ამბიციებისგან და მათი მისწრაფებისგან, რომ დაიპყროს მეზობელი ტერიტორიები. რაც შეეხება ადამიანებს, მე შევხვედრი ვარ ლარსის საზღვარზე, რომელიც თქვენ ასევე ცალმხრივად დაკეტეთ, მაგრამ რაღაც პერიოდის მერე ისევ გახსენით, ჩვენი მხრიდან ასეთი დაკეტვა არ მომხდარა. მე ხელი ჩამომირთმევია ასეულობით ტურისტისთვის რუსეთიდან და არც ერთი მათგანი არ იყო აგრესიულად დამოკიდებული ჩვენს მიმართ. თუმცა მე ერთხელ ეს ვაჩვენე ტელევიზორში და საკმაოდ წინ დაუხედავად და შემდეგ ეს 7 თუ 8 ადამიანი ვლადივოსტოკში საკმაოდ მკაცრად დაკითხეს და მე მგონი დააპატიმრეს კიდევაც. და ამის შემდეგ მე უკვე კამერა აღარ მიმქონდა, როდესაც ასეთ ადგილებში მივდიოდი და ჩემი ურთიერთობა რუს ხალხთან ერთად არასოდეს არ გაფუჭებულა, არასოდეს არ დაძებულა. ეს არის ჩემი შინაგანი რწმენა, ჩემი შინაგანი ინსტინქტი, რომ ისევ ჩვენი ორივე ქვეყნის წარმატებისათვის ჩვენ უნდა გქონდეს კარგი მეზობლური ურთიერთობები. ჩვენი საზღვარი მიდის ფსოუსა და როკის ტუნელის, მდინარე ფსოუსა და როკის ტუნელის გასწვრივ. ეს არის გეოგრაფიის გაკვეთილი, რომელიც მე მინდა რომ ჩემგან თქვენ მიიღოთ. Madame Brasseur. Je voulais vous poser une question sur les divergences de vues entre la nouvelle majorité et vous en ce qui concerne les relations internationales, mais je crois que vous y avez amplement répondu. Donc, je voudrais savoir quelles sont les divergences essentielles sur les points de politique nationale de l'actuel gouvernement et vous, et que, d'après vous, quels sont les défis essentiels que la Géorgie doit affronter à court terme. Merci, Monsieur le Président. Merci. Avec votre permission, Madame, je vais répondre en anglais parce qu'il y a eu des problèmes avec la traduction des français. I think when I was asked by Georgian people before elections, I was seeing clearly as I see, and I was seeing it the same way that I thought that new government promised people to bring them თავრობა ხალხს პირდება essential elements of the past. ახალი მთავრობის მთავარი მინუსი ის არის, რომ ის ცდილობს წარსულის ძალიან დიდი ნაწილის დაბრუნებას და იმის ხაზგასმას, რომ ჩვენს მიერ განხორციელებული რეფორმები იყო ცუდი და ის, რაც მანამდე ხდებოდა, იყო კარგი. მე რასაც ვეუბნებოდი ის არის, რომ წარსული კარგი არ იყო, რეფორმები შეიძლება არ იყო იდეალური, მაგრამ მიმართულება იყო სწორი. ამიტომაც მე ვაფრთხილებდი ჩვენს ხალხს, რომ არ დაბრუნებოდნენ წარსულს, არ გაეწიათ ეს რისკი და გაეგრძელებინათ ის გზა, რომელიც ჩვენ აუცილებლად მიგვიყვანდა წარმატებამდე. ამ წარსულს კონკრეტული სახელები, კონკრეტული სახეები, კონკრეტული გამოცდილება აქვს, რომელიც უკავშირდება კორუფციას, არასწორ მენეჯმენტს, არასწორ მმართველობას, არასწორ დამოკიდებულებას ეთნიკური უმცირესობების მიმართ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. არასწორ დამოკიდებულებას ადგილობრივი თვითმმართველობის იდეის მიმართ.
სხვადასხვა ეთნიკური და რელიგიური ჯგუფების ურთიერთობების მიმართ, იმ იდეის მიმართ, რომელიც ეხება ევროპულობას და რას ნიშნავს ევროპულობა, რას ნიშნავს დასავლური კულტურა, არის თუ არა ეს ჩვენი ფსიქოტიპის ნაწილი და იმ ფუნდამენტური ღირებულებების შესახებ კამათს, რომელიც ამ კონცეფციის ძირში დევს. და არა იმ მცირე სოციალურ და ეკონომიკურ გაუმჯობესებებზე, რომლებიც ჩვენ უნდა გაგვეხორციელებინა. მე მჯერა, რომ არ შეიძლება შეპირდე ადამიანებს იმას, რისი განხორციელებას არ შეგიძლია. და მხოლოდ შეპირებებით, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ყვებო ერი, ეს იქნება ძალიან დიდი მითი და ჩვენ ყველანი სწორედ აი ამ მითის პირობებში ვცხოვრობ დღეს, მაგრამ ის გამოცდილება, რომელიც ქართულმა ხალხმა აქედან უნდა დააგროვოს, ის არის, რომ შეუძლებელია შენ არაფერს აკეთებდე და ვიღაცამ ყვებოს, ვიღაცამ გარჩინოს. ეს ხდებოდა წარსულში ძალიან მახინჯი პოლიტიკური რეჟიმის დროს, მაგრამ დღეს ეს შეუძლებელია. და მეტიც, რაც უფრო მეტი მილიარდი აქვს კონკრეტულ ადამიანს, მით უფრო ნაკლებს მოგცემს ის შენ. ეს არის მითი, რომ ადამიანი თავის ქონებას გაგინაწილებს. მეორე მითი არის ის, რომ კარგი ურთიერთობების დამყარება მეზობლებთან შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შენ შენს არსებით ინტერესებს დათმობ. მე ვთვლი, რომ ესეც არის მითი და ესეც არის არასწორი დამოკიდებულება. რაც უნდა ვისწავლოთ ჩვენ ამ ყველაფრისგან, ეს არის, ჩვენ მუდმივად უნდა გავაუმჯობესოთ ჩვენი ინსტიტუტები, მუდმივად უნდა ახალი სიახლეები შევიტანოთ ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში, მაგრამ არასოდეს არ უნდა დავუბრუნდეთ ჩვენს წარსულს. ჩვენ უნდა ვიყუროთ მომავლისკენ და არა წარსულისკენ, განსაკუთრებით ჩვენ შემთხვევაში ადამიანები, რომლებიც პირდებიან წარსულის დაბრუნებას, აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ კომუნიზმი გვენატრება ან საბჭოთა კავშირი. ძალიან მარტივია ამის ახსნა. ჩვენ გვენატრება ჩვენი ახალგაზრდობა, როცა ჩვენ უკეთესად გამოვიყურებოდით, უფრო ენერგიულები ვიყავით, წინ უფრო მეტი გველოდა, უფრო მეტი პერსპექტივა გქონდა, რა თქმა უნდა, ეს გასაგებია, მაგრამ ეს წარსული არ უნდა დაბრუნდეს. ჩვენ შემთხვევაში წარსული ასევე მხოლოდ ახალგაზრდობა არ იყო, ეს იყო ძალიან ცუდი პოლიტიკური სისტემა, ეს არის ასე ვთქვათ, შხამიანი აბი, რომელიც ჩვენს ერს მიაწოდეს და მან ეს აბი მიიღო. Merci, Monsieur le Président. Monsieur Xukla, je ne le vois pas. Madame Sigan, je ne la vois pas davantage. Madame Durieux, je la vois. Madame Durieux. Je voudrais saluer notre ancien collègue du Conseil de l'Europe. Nous avons fait un large chemin ensemble. Je voudrais vous dire qu'effectivement, ici, les avis sont partagés. Et quelque part, je souhaiterais qu'au niveau de ce Conseil de l'Europe, on garde fondamentalement dans nos principes le respect de la souveraineté et de l'intégrité d'un État. Par conséquent, c'est un appel à une solution pacifique entre les deux pays. Merci beaucoup. Merci. Monsieur Herkel. Thank you, Mr. President. First of all, I would დიდი like მადლობა, to ბატონო thank you პრეზიდენტო. for პირველ რიგში მინდა მადლობა გითხრათ იმისათვის, რომ აღნიშნეთ ჩვენი მონიტორინგის ანგარიში ომის შედეგებთან დაკავშირებით. მაგრამ თქვენ ასევე გამოიყენეთ ისეთი გამოთქმა, რომელიც ეხება არაკანონიერ ოკუპაციას და მინდა ზუსტად ახსნათ ეს რას ნიშნავს, იმიტომ რომ თქვენ ასეთი ტიპის ცდილობებს აღიარებთ, თუ ისინი არსებობს, ხო, არალეგალური ოკუპაციის. What the attempts mean to legitimize it? რას ნიშნავს? როგორც მე გავიგე კითხვა, რას ნიშნავს ეს ცდილობები, რომ მოხდეს ლეგიტიმაცია ოკუპირებული ტერიტორიების, ხომ?
ანუ ჰუგო ჩავესი დღეს არ იმყოფება კარგ მდგომარეობაში მისი ჯანმრთელობა და სწორედ ეს არის ძირითადი იმედი რომელსაც ემყარებენ ასევე მათ სადეს რომ დაეყოლიებინათ რამდენიმე ქვეყანა მაგალითად ტუვალუ რომლის პრემიერ-მინისტრი შეხვდა ლავროვს საგარეო საქმეთა მინისტრს და ნიუ-იორკში გაუგზავნეს თვითმფრინავი, ჩააფრინეს სოჩაში, ჩაიყვანეს აფხაზეთში, მოაწერინეს ხელი აფხაზეთის აღიარების აქტს და დააბრუნეს უკან. მე შემიძლია ასევე კიდე წარმოვიდგინო რა ხდებოდა ყველაფერი ამის მიღმა და შემდეგ რუსეთის დიდმა ერმა ტუვალუს ერთთან ერთად მოლაპარაკების შედეგად მიიღო გადაწყვეტილება რომ მათ აღიარეს აფხაზეთი. მინდა მოგილოცოთ რუსებს ძალიან დიდი მეგობრებო ეს ძალიან დიდი მიღწევარი, მაგრამ სერიოზულად შემიძლია ვთქვა რომ ეს არის საკმაოდ სამარცხვინო საქციელი, როდესაც რუსეთის ფედერაცია ასეთ იაფასიან დიპლომატიურ ტრუკებს ატარებს იმისათვის რომ იმის მაგალითად რომ ბუნებრივი მეგობრები და მხარდამჭერები ყავდეს სწორედ ასეთი იძულების წესით აიძულებს სხვადასხვა ქვეყნებს რომ გააკეთონ ის რაც უნდა რუსეთს. თქვენ არ იფიქროთ რომ შეგიძლიათ ისევე მოგვექცეთ ჩვენ როგორც ტუვალუს. მე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს ტუვალუს წინააღმდეგ, მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ამ ქვეყანაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვკითხულობ, არის თუ არა ეს გამოსავალი რომ დავარეგულიროთ ჩვენი ურთიერთობები? არის თუ არა ეს თქვენი საგარეო პოლიტიკის კურსი, რომელსაც თქვენ უნდა მისდიოთ? არის თუ არა ეს კურსი, რომელსაც საქართველოს უნდა განვითარდეს? შემიძლია ვთქვა რომ დიმიტრი მედვედევი ორჯერ ერთი კვირის განმავლობაში შარშან განაცხადებდა რომ რა თქმა უნდა მე ვერ ვიტან სააკაშვილს, მაგრამ ჩვენ უნდა ვაღიაროთ რომ მან რამდენიმე რეფორმა განახორციელა რომლისგანაც ჩვენ უნდა ვისწავლოთ და მეორეჯერ თქვა რომ რა თქმა უნდა რეფორმები ჩატარდა, ესენი იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ საქართველოს ისეთი პატარა არის რომ შეუძლებელი რომ მისგან ვისწავლოთ და დღეს კიდევ არსებობს საფრთხე, 4 წლის მერე კიდევ არსებობს საფრთხე, რომ ჩვენ დღეს ისევ უნდა ვისწავლოთ იმ ადამიანისგან, რომელიც დღეს საქართველოს ხელმძღვანელობს, როგორ უნდა უხელმძღვანელოთ ქვეყანას. ჩემთვის ეს მისასალმებელია და მე იმედი მაქვს, რომ ასეთი დამოკიდებულება ისევ გაძლიერდება. არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ხელისუფლებაში საქართველოში, ვინ იქნება პრეზიდენტი, ან ვინ იქნება ხელისუფლებაში რუსეთში და ვინ იქნება რუსეთის პრეზიდენტი მომავალში. ჩვენი ხალხები აუცილებლად იპოვიან საერთო ენას და და სწორედ ამ ომხრივ ურთიერთობებში ეს იქონებს განსაკუთრებულ მნიშვნელობას. Une dernière question, monsieur Guilecci. Je ne le vois pas. Monsieur Jensen. Je ne le vois pas non plus. Monsieur Japaridj. Thank you, Mr. President. დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო. Do you seriously think that the current Georgian ფიქრობთ თუ არა თქვენ რომ თანამედროვე ხელისუფლება საქართველოს ხელს შეუშლის ევროპისადმი მისწრაფებას საქართველოს? I don't seriously think. I think. მე არ ვფიქრობ. I don't even think. I hear what I hear. And then when I hear it, ხოლოდ კი ვფიქრობ, უბრალოდ ვამბობ იმას, რაც მესმის. და ეს ჩემი მოსაზრება არ არის უსაფუძვლო. მე არ მინდა რომ გავიმეორო ისევ. მე რაც მსმენია ის არის რომ ჩვენ მოვახერხეთ რომ წინააღმდეგობა გაგვეწია pressure from Europe and America. ამერიკისა და ევროპის წნეხისათვის მე ასეთი რამ არც ერთი ქართველი ლიდერისგან ჯერ არ მსმენია ალბათ 91 წლის შემდეგ. მე ასევე გამიგია ესეთი გამონათქვამი როგორც არის რომ ნატოს გენერალური მდივანი
და შემისწორეთ თუ რამეს არასწორად ვამბობ. გენერალური მდივანი ცდილობს და ახორციელებს თავის მიზანს, რომ შემოიჭრას საქართველოს ადგილობრივ საქმეებში, რა თქმა უნდა. მე არ მივიღებ იმას, რომ ნატო ჩაერიოს საქართველოს საშინაო საქმეებში. თუ თქვენ გინდათ რომ გახდეთ ნატოს წევრები, უნდა მიიღოთ კიდევაც ის კრიტიციზმი, რომელსაც ნატოს გენერალური მდივანი გამოხატავს, არასწორი ნაბიჯების მიმართ, ან ნებისმიერ ნაბიჯის მიმართ, რაც შეიძლება გადაიდგეს. და რამდენიმე დღის წინ მე გავიგე, რომ ჩვენ იგივე ერთიგივე დისტანცია უნდა დავიჭიროთ ნატოსა და რუსეთს შორის. ერთიგივე ტიპის ურთიერთობები უნდა დავამყაროთ, როგორც ნატოსთან, ასევე რუსეთთან. ჩემთვის ეს აბსოლუტურად მიუღებელია. ეს არის ძალიან დიდი ფასი, რომლის გადახდათ ჩვენ მოგვიწევს ასეთი ტიპის ურთიერთობებისათვის. თუ ჩვენ უნდა, რა თქმა უნდა, არ უნდა გავაკეთოთ რადიკალური არჩევანი დასავლეთსა და რუსეთს შორის, მაგრამ ჩვენ არ უნდა დავხუჭოთ თვალი პრობლემაზე, თუ პრობლემას არ გადავჭრით ბოლომდე. თუ ჩვენ პრობლემა ვართ და ეს პრობლემა უნდა ბოლომდე გადაიჭრას და ასეთი გამოთქმა მოდიოდა რუსეთისგან, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არსებობა უნდა შევწყვიტოთ, ანუ ჩვენ სხვანაირად ვერ გადავიჭრებით როგორც პრობლემა. და მე ვფიქრობ, რომ მე არა ვარ ერთადერთი და იმედი მაქვს, რომ არა ვარ სწორი, მართლა იმედი მაქვს, რომ შეიძლება ვცდები, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი ადამიანი, რომელიც ასე ფიქრობს. Avec l'intervention du président Saakashvili et vos questions, je vous remercie d'avoir posé ces questions et vous, Monsieur le Président, bien sûr, je vous remercie très chaleureusement pour cette intervention que vous avez faite devant notre Assemblée parlementaire et pour la spontanéité des réponses que vous avez faites. Merci beaucoup. Merci, Monsieur le Président.